Kobuletshi, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ეროვნული ჩემპიონატის რანგით პირველი და მეორე ლიგის კლუბების ხელმძღვანელებს შეხვდა. Levan Kobiashvilმა დეტალურად ისაუბრა ფეხბურთის ფედერაციის სამოქმედო სტრატეგიაზე და ფეხბურთის განვითარებაში კლუბების ჩართულობის მნიშვნელობაზე. Განხილულ თემებს შორის იყო მომავალი ჩემპიონატის ფორმატი, კლუბების ლიცენზირების, სპორტული სამართლიანობის დაცვის და სხვა საკითხები. Შეხვედრის მონაწილეებმა ასევე მიიღეს ინფორმაცია ცენტრალიზებული მარკეტინგის სისტემის შესახებ. Dalem vreori să câte trebuie gawi are trăs și e chevo da gawi champion asta dau gheagmet kider îmi să câte trebuie să mă celul bata îmi să câte trebuie să gădăcira răz gamu gătgă mama vali championat este. Vise obrete așa ve îmi orieta schiudmet să axal proiecte axal championat ze îți tru bevri si axliari gibe clubul bisera odin bata așe chemdek holam si axleze conda clubul tânsa obari matim chidanat zico să acum o să interesu kitxovi dasmule.